ხელისუფლების კოალიციაში ამტკიცებენ, რომ კადრები 27 სექტემბერს ღამის 4 საათზეა გადაღებული. მალხაზ ჭკადუა განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში მალხაზ გისმენთ. სოციალ კოალიცია ქართული ოცნების პრესსამსახურმა პრაქტიკულად რამდენიმე წუთის წინ გამოგვიგზავნა კადრები, რომელიც არის გადაღებული ბიზნა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ჩანს ბესოსურმავა, რომელიც ღამის საათებში სეირნობს თავის სამუშაო ოთახის მიმდებარე ტერიტორიაზე. შემდეგ მასთან მოდის BMW-ის ტიპის მანქანა, მარკის მანქანა უпростоრო და ისვამს მანქანაში. უკვე შემდგომ ბესოსურმავა იმ თანხმლე პირებთან ერთად, რომლებიც იმყოფებოდნენ მანქანაში, გაუჩინარდნენ და მას შემდეგ როგორც ბესოსურმავას შესახებ არ არის ცნობილი საზოგადოებისთვის, ასევე სხვა პირებისთვის ბუნებრივია, რადგან ამ მასალაშიც არ ჩანან ის პირები, რომლებმაც ჩაისვეს ბესოსურმავა ღამის 4 საათზე, როგორც ქართული ოცნების პრესსამსახური ამტკიცებს, ეს მასალა გადაღებული არის 27 სექტემბრის ღამის 4 საათზე. რომ მივყვეთ ქრონოლოგიურად, ბესოსურმავას გაუჩინარებიდან უკვე რამდენიმე საათში ჩდება სოციალურ YouTube-ში პირველი მისი მიმართვა და პირველი მასალა, რომელიც ოფიციალური ინფორმაციით კი არა და სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციით მიეწერება მას და სწორედ მისი მეშვეობით მოხდა მასალის გავრცელება. თუ 27 სექტემბრის 4 საათზე ვრცელდება 4 საათზე ჩაისვეს ეს ადამიანი მანქანაში, უკვე 27 სექტემბრის დღის განმავლობაში ვრცელდება სხვადასხვა ინტენსივობით და სხვადასხვა სხვაობით ეს 4 მასალა. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ის კადრები, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გამოგვიგზავნა ქართული ოცნების პრესსამსახურმა. ეს არის ქართული ოცნების მიერ მოწოდებული მასალა, რომელიც გადაღებულია, როგორც უკვე ერთხელ გითხარით, ბიზნა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე. პრინციპში ეს არის მასალა, რომელიც გადაღებულია სათვალთვალო კამერების მეშვეობით. ბუნებრივია გარჩევა იმისა, თუ რა ამ მარკის მანქანას რა ნომერი ქონდა, რა სახელმწიფო ნომერი შეუძლებელია, რამდენადაც ხარისხი არ იძლევა ვიდეოს გამოსახულების ხარისხი არ იძლევა ამის საშუალებას, თუმცა თუ დაინტერესდებიან დაინტერესებული მხარეები, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეიძლება ვივარაუდოთ ამ შემთხვევაში სამართალდამცავი სტრუქტურები შესაძლებელია ამ მანქანის ამოცნობას. ჩვენ ცადე დაკავშირება შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურთან, თუმცა მათ ამ დრომდე არ უპასუხია ჩვენი ზარებისთვის. ჩვენ ვეცადეთ ასევე მოკლე ტექსტური შეტყობინებით მიგვემართა ამ უწყების პრესსამსახურის ხელმძღვანელისთვის, თუმცა ამ ჩვენს თხოვნაზე აქვს თუ არა, ჩვენს კითხვაზე აქვს თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს რაიმე სახის ინფორმაცია ბესოსურმავას გაუჩინარებასთან დაკავშირებით, არც SMS მოყოლია რაიმე რეაგირება. ახლა კი მეორე მასალა, რომელსაც გთავაზობთ, ეს გახლავთ უკვე ბესოსურმავას გაუჩინარების შემდეგ, როგორც ჩანს ქართული ოცნების პრესსამსახურმა და თავად იმ ადმინისტრაციამ, რომელიც მართავს ბიზნა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრს, გადაიღო ის კადრები, თუ რა დატოვა, რა ნივთები დატოვა ბესოსურმავას საკუთარ ოთახში. ეს ოთახი, ამ ოთახს ის იყენებდა მოსასრულებლად, როცა უკვე სამუშაო საათები მთავრდებოდა. თქვენ კადრში ნახავთ ახლა, რომ ამ ადამიანმა არა მარტო პირადი ნივთები, არამედ ოფიციალური ნივთები, საბუთები, მოწმობა, საშვები, ყველა ის ატრიბუტიკა, რაც სჭირდებოდა მას ყოველდღიურობაში დატოვებული აქვს. თან პრესსამსახური ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ ამ ადამიანს რაიმე მიზანი რომ ქონოდა, რომ ოფიციალურად დაეტოვებინა, თქვათ, შენობა ის არ გამოვიდოდა ჩვეულებრივი საშინაო ფორმით შენობიდან და ჩაიცვამდა ისე, როგორც ეს, თქვათ, ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე და კადრებში ჩანს, რომ მართლაც ამ ადამიანს სხვა ყველანაირი სახის ოფიციალური ტანისამოსითი საბუთი დატოვებული აქვს. ჩვენ დღეს საშუალება გვქონდა, ასევე უпростоროდ მეცხრეა საშუალება გვქონდა დაკავშირებოდა ბესოსურმავას დედას, რომელმაც განაცხადა, რომ პრინციპში გაიმეორა ის ვერსია, რაც რამდენიმე საათის წინ მეცხრეებთან საუბრისას ბესოსურმავას მეუღლე მაკა ლობჟანიძემ განაცხადა. ქალბატონი ნარგიზა სურმავაც აცხადებს, რომ მისი შვილი შესაძლოა გატაცებულია ან დაახლა იმყოფება ფსიქოტროპული წამლების ზემოქმედების ქვეშ. ხონში ჩაწერილი კომენტარის მოკლე ვერსია ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ჩემი შვილს საფრთხე არ დაემუქრებოდეს ამ ნაციონალებიდან. რაც მეზარებოდა 10 იმდენად შემზარდა, ეგ არ ეწარები, რომ მარტო თვითონ ჭამებენ და ჩვენ მშიერი არიან. მე თუ პური მაგ იგი არ ნიშნავს იმას.
არც ივანიშვილთან ფულის გულზე არაა ჩემი შვილი, ყველამ კარგად იცოდა. მე ვიდესკენ და ნახოსკენ ჩემი საკი. რა ვერ ცხოვრობ, მე და თბილისში როგორ ცხოვრობ. და ზოგს ეგება ამ ფულის გულზე მიისწრაფის, რომ იგი ჩვენ პიროვნულადაა მისი ოჯახი, ამერიკայի და ამიტომ ჩემი შვილი ბაზა. აი რის გაკეთებას აპირებთ, ანუ სანამ ინფორმაცია. რა ვქნა? კაცი ვარ, მამა რო ყავდა შვილო, 3 წლის ერთი დამჭა და 5 წლის მეორე. არაფერი დამიკლია მაგიზა იმისანა და ღირსეული გავზარდა ერთის და მეორეც. ნარგიზა სურმავაც და მაკა ლობჟანიძეც ხას უსვამენ იმას, რომ მთელი 10 წლის განმავლობაში რაც იმუშავა სურმავამ ბიძინა ივანიშვილის პირად დაცვად, მას არასდროს არ მოსვლია კონფლიქტი არც თანამშრომლებთან და არც თავად ბიძინა ივანიშვილთან. სხვადასხვა ამის შესახებ განცხადება თავად ბიძინა ივანიშვილმაც გააკეთა ერთხელ და თქვა, რომ ის ძალიან დიდი სითბოთი თქვათ ურთიერთობდა ამ ადამიანთან. ჩვენ რამდენიმე საათის წინ ასევე საშუალება ჰქონდა გავსაუბრებოდით მაკა ლობჟანიძესაც, ვესო სურმავას მეუღლეს, რომელიც აცხადებს და მიმართავს სამართალდამცველებს და სახალხო დამცველის ომბუდსმენს, სახალხო დამცველის აპარატს, რომ ყველაფერი იღონონ იმისთვის, რომ ეს ადამიანი შინ დააბრუნონ და შვილებს საშუალება მისცენ, რომ მამა კიდევ ერთხელ ნახონ. ჩვენ შეგვიძლია მაკა ლობჟანიძის კომენტარი შემოგთავაზოთ. ზეწოლის ქვეშარი არაადეკვატურად ლაპარაკობს, მისია ეს შეკითხვები, მისი ლაპარაკი საერთოდ არ გავს იმას, რაც არის ბესო სურმავა. არის აშკარად ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ, შეიძლება ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშაც. იმიტომ რომ ეგ აშკარად არ არის ჩემი მეუღლე, ესე არ იქცევა, არ ლაპარაკობს ესე. რაც დაიდო ინტერნეტით, ეს არის ყველაფერი სისულელე. აი არაფერზე არ მიუწვდებოდა მას ხელი, არც არაფერს ჩანაწერებს არ აკეთებდა, არ აწარმოებდა არაფერს არ დადებდა ბატონი ბიძინას და მისი ოჯახის საწინააღმდეგოს, იმიტომ რომ 10 წელია დაახლოებით მასთან მუშაობს და ბატონი ბიძინა შვილებს ანდობდა. უბრალოდ ამის გამკეთებელი ჩემი მეუღლე არ იქნება, ვერ დადებდა, მაგრამ ჯერ ერთი ძალიან ზედაპირული შეხება აქვს კომპიუტერთან, რაი ძალიან, ანუ არ აინტერესებს რა. ამას ვერც ატვირთავდა თვითონ, ვერც დადებდა, ვერც კაიფში შევიდოდა. არის სრულიად აი არ ვიცი რა, აბსურდი. თორსა მიუხედავად იმისა, რომ მაკა ლობჟანიძემ ეს განცხადება გააკეთა რამდენიმე საათის წინ, ამ დრომდე არც მას და არც სხვა პირებს არ გამოხმაურებიან არც ერთი სახელმწიფო უწყებიდან. ის ითხოვს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაინტერესდეს მისი მეუღლის გაუჩინარების ფაქტით, ასევე ითხოვს, რომ საქმეში ჩაერთოს ომბუდსმენის აპარატი. ჩვენ 9 საათზე შემოგთავაზებთ ვრცელ რეპორტაჟს, თუ რას აცხადებენ ხონის პოლიციაში ადამიანები, რომლებიც იქ მუშაობენ, გარს გაჩნდა ეჭვი სხვადასხვა დროს სხვათა შორის იმასთან დაკავშირებით, რომ ბესო სურმავა სწორედ ხონის პოლიციაში ყავდა დაკავებული, თუმცა ეს ეჭვი არ დადასტურდა იმდენად, რამდენადაც იქ მომუშავე ადამიანმა გითხრას, რომ მის შესახებ არც არაფერი სმენიათ. დიდი მადლობა, მალხაზ ჩკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.